ელავის იაკობ გოგებაშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის მიერ შემუშავებული სამთავრობო პროგრამის აწარმოეს საქართველოში პრეზენტაცია გაიმართა. ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ ქეთევან ბოჭორიშვილმა და სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს დირექტორმა გიორგი ჩხეიძემ მეწარმეებს პროგრამის მიმართულებები გააცნეს. პრეზენტაციას პროგრამაში მონაწილე ბანკებისა და საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრები ესწრებოდნენ. Მთავარი იდეა და ინიციატივა არის, რომ ხელი შეეწყოს ადგილობრივ წარმოებას და კონკრეტულად ახალი საწარმოების შექმნას, შესაძლოა სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის წარმოება, გადამუშავება და ინდუსტრიული პროდუქციის წარმოება. ამ პროექტის ბიუჯეტი გახლავთ 46 მილიონი, საიდანაც 30 მილიონი მოხმარდება სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების პროექტებს, ხოლო 16 მილიონი მეწარმეობის და ინდუსტრიული მეწარმეობის განვითარების პროექტებს. სამინისტროების წარმომადგენლებმა მეწარმეთა დასმულ კითხვებს უპასუხეს. შეგახსენებთ, რომ აღნიშნული პროგრამა 1 ივნისიდან ამოქმედდა.